საღამშოდობის შემოძვირფასებო ბოლო საპრეზიდენტო საკანდიდატო დაივი ასე რომ ვთქვათ არჩევნობამდე დარჩა ორ დღე ნახევარი არც კი მე მადლობელი ვარ რომ მიძლებდით ამ თვეების განმავლობაში ეს რუბრიკა ჩვენ დაიწყეთ ალბათ გესომებათ ჯერ კიდევ იანვრის თვიდან დეკემბრის ბოლოს დასახელდა ჩემი კანდიდატურა პრეზიდენტის პოსტზე. იანვრის თვიდან უკვე დავნერგეთ პირდაპირ ეთერი Facebook-ით. ამ თვეების განმავლობაში ფაქტურად მიმოვიხილეთ საქართველოს, მსოფლიოს და გალაქტიკის საკითხები. ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ აქტიურად მონაწილეობდით ჩართვებში, კითხვა-პასუხებში, აზრებს გამოთქვავდით. მათ შორის ოპონენტებსაც მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და მე გამოვთქვა რწმენას, რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგაც ეს ფორმატი დარჩება ძალაში. ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი სურვილია, სასურველია უკვე იყოს არჩეული პრეზიდენტის ფორმატი და არჩეული ხალხის ნებით აღჭურვილი პრეზიდენტის შეხვედრა თავის მოქალაქეებთან, თავის ამორჩეულებთან, პრეზიდენტისა, რომელიც პასუხისგებელია მათ წინაშე, პრეზიდენტისა, რომელსაც ხმები არ უყიდია, რომელსაც ხმები არ გაუყალბებია, რომელსაც ხალხი არ მოუტყუებია, რომელიც მოვალეობა და საისოცხლო ფუნქცია თავისი ხალხის, თავის ქვეყნის მსახურება და მე მზად ვარ თქვენი ნებით, თუ ამას გადაწყვეტ, აღნიშნული უმძიმესი და საპასუხისგებლო უღელი ვატარო, სანამ ძალა მერჩის სანამ დედამიწაზე დავდივარ და ვიყო თქვენ სამსახურში. ეს რა შეიძლება და ასე ვთქვათ ჩვენი გადაცემის საიუბილეო ფინალურ სტადიას. ეხლა რა შეიძლება მიმდინარე საკითხებს, რამდენიმე თემას მე შევეხები და რჩენებს იმედია შემოგვაწვდით ტრადიციულად კითხვების სახით. ერთ-ერთი ალბათ მნიშვნელოვანი და სასიხარულო ჯობია პოზიტივები დავიწყოთ. ვიდრე პირდაპირ გადავალთ ხოლმე ასე თქვით შეტევაზე, სასხარულო ამბავი მოვიდა მოსკოვიდან, სადაც ტარდება აზიის პოლიტიკური პარტიების კონგრესი. იქ აზიის მართველი პარტიები, მთავარი ოპოზიციური პარტიები იაპონიიდან, ინდოეთის გავლით და ირანი და არაბული ქვეყნები, სადაც პოლიტიკური პარტიები არეგისტრირებული, ყველა არის გაწევრიანებული. საქართველოდან ჩვენ ვართ წევრები და დღეს იქ საქართველოს წარმოადგენდა ბექა ნათელაშვილი, ჩემი შვილი და აი დღეს მართლა ვიამაყე როგორც მამამ გამოვიდა აი ამ უმაღლეს მსოფლიო ტრიბუნაზე და პირველად აი ამ წლების განმავლობაში შიგ მოსკოვში განაცხადა რომ საქართველოს 20% ოკუპირებულია რუსეთის ფედერაციის მიერ და რომ ესე გაგრძელება ურთიერთობის აღარ შეიძლება, ვარ შეიძლება ჩვენი ურთიერთობა გაგრძელდეს მოტაცებებით, გატაცებებით, მკვლელობებით, ტანკებით, აგრესიით. მოითხოვა რომ გავიდეს რუსეთის საოკუპაციო ჯარები საქართველოდან და ეს ჯარისკაცები და ოფიცრები დაბრუნდნენ უკან ტურისტებად, მეგობრებად, ინვესტორებად, ათესავებად იმ დიდი ტრადიციების გამგრძელებლებად, რაც ჩვენს ხალხებს შორის საუკუნეები იყო და ეს მან თქვა მთელი მსოფლიოს გასაგონოთ, არა და აზია ახლა ეს არის 65% დედამიწის მოსახლეობის და რას თავარი იქ იჯდა რუსეთის უმაღლესი ხელმძღვანელობა, მთხრობონი მედვედევი გამოდის სიტყვით და ვფიქრობ, რომ აი ასეთი აქტიური შეტევითი და დიპლომატიური მუშაობით ჩვენ ძალიან მალე დავაჩქარებთ აი ამ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საშვილიშვილო გენეტიკურ პროცესს და მე კიდევ ერთხელ დავწუმდი თორემ მამაში ეჯო არც ადრე მეპარებოდა, რომ ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები არასოდეს არ დაივიწყებენ რა ჯიშის არიან, რა გენის არიან, რა ეკუთვნოდათ, რა წაართვეს, მოხდურს შეხვდებიან შესაბამისად, მოყვარეს შეხვდებიან ფიალითა და გულითა და სიყვარულით და იმედია რომ საპრეზიდენტო ბერკეტები მომცემს იმის საშუალებას, რომ ძალიან ძვირი დაუსვა ყველას. ჩვენი ხალხის დაჩაგვრა, ჩვენი აწეოკება, ჩვენი მიწების მითვისება და არავის ეს აზრა და აღარ მოუვიდეს სამომავლოდ არც დღეს და არც მომავალში. ეს სასიამოვნო სიახლე მინდოდა პირველი თქვენ გაგეგოთ. უთხოვეთ ტელევიზიებს რომ გააშუქონ ეს გამოსვლაც და ის რეაქციებიც რაც იქ იყო. სხვათა შორის იაპონიის მართველი ლიბერალური დემოკრატიული პარტიის დელეგაცია ხელმძღვანელობა რომელიც იქ ესრება მივიდა ბექასთან და მადლობა უხთხრა რომ ჩვენი სათქმელი თქვენ თქვითო მოგხსენებათ იმათაც
წაართვეს რუსე მოკურილის კუნძულების 4 კუნძული და ყველა იაპონელი ამ დარდით იგვიძებს და იძინებს რომ ოდესმე დაიბრუნებენ მას და აი ქართველმა თქვენმა წარმომადგენლებმა უთხრა ის რასაც აი ამ ხელე იაპონიელს ვერ უბედავს დიდ დედა რუსეთს თუ უფრო ძმა რუსეთს თუ როგორც საერთოდ არ არსებობს უფროსი და უმცროსი ძმა სახელმწიფოებს შორის ურთიერთობებში არსებობს ნორმალური ურთიერთობა სახელმწიფოებს შორის და მეგობრობა ხალხებს შორის და იმედია ეს ყველაფერი აღსდგება და განვითარდება საქართველოს და ჩვენი მომავლის სასიკეთოდ ისევე როგორც რუსეთის და მათი მომავლის სასიკეთოდ უნდა ეს სიკეთე უნდა იყოს ორმხრივი და არა სამმხრივი როგორც აქამდე ხდებოდა დღეს კიდევ გავხდით მოწმე უფროსურად გუშინცი ხო და ხვალ კიდევ გააგრძელებს ამ თავის კრიმინალურ გამოსვლებს ქვეყნის ბატონ პატრონი საუბედუროდ ბიძინა ივანიშვილი რომელმაც მისცა ინტერვიუ ამ ცნობილ ტელევიზიებს და დაადასტურა რომ თურმე ფარცხალაძე არის ვაშკაცი კაცი და მას არაფერი არ დაუშავებია მე რომ სარდაფში ჩაიყვანა ყიფიანიშვილი და გალახადა გახადა და კიდევ იმის იქით რა გააკეთა არის თვითონ ყიფიანმა ელაპარაკოს მე რომ მან შეაწერა ბიზნესმენებს ფული და მე რომ მან დაიბარა თავის ოფისში ბიზნესმენია წილების გადასანაზრებლად ეს აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს თურმე და არც ის არის არავითარი დანაშაული რომ ის ფულს თავაზობს პრეზიდენტობის კანდიდატებს 8 მილიონს 9 მილიონს 10 მილიონს მე როცა ისინი სამართლეს ამბობენ ეს უკვე იძურეს თავს და აცხადებს რომ მე ხელფასი დაუთვალე რასაც იღებ და ოპერაში და იმის მიხედვით გამოიყვანეს თანხა ქვეყანა მისი ასე ვთქვათ დუქანი და ამ დუქნის პატრონის ლოგიკა საოცარია ესეთი რაღაცა მე პოლიტიკური ორთაბრძოლის ისტორიაში არ მომისმინე რას უბედურება ხდება ქვეყანაში უმშევრობა სიღატაკე უხელფასობა მისი სამართლიანი დაპირებების შეუსრულებლობა უიმედობა ქვეყნის დაცლა ყაჩაღური საბანკო პოლიტიკა ეს ყველაფერი ყოფილა რუსთავი ორიზონტ ტელევიზიების ბრალი თორე ისინი რომ ბევრს არ ხმაურობდნენ ამ თემაზე ყველა იქნებოდა ბედნიერი და სრულად ხმაყოფილი ახლა ეს თქვა ისეთი დამარცხმუნებელი სახით რომ ალბათ მარტო თვითონ ჯეროდა ამის და მის რამდენიმე ფან მოსულელო ფულზე ამხედრებულ გულშემატკივარს და ახლაც აი გულიაგერევა კაც უყურებ ტელევიზორს და მთელი ეს ჩვენს ელიტობაზე ვისაც აქვს პრეტენზია ჭკუასელი აი ჭკუათხელი ყოფილია ჭკუასელი კი არა სამარცხნო რა თმინდა მაგის სიმღერა მე სიმღერა მინდა იმიტომ რომ აღმანთოს პატრიოტულად ზნეობრივად მომავალზე გამოსოროს ვის რა თუნდა მაგის ბღავილი როცა ესეთ უზნეო კაცის გვერდზე დადგება და ხელის ბიჭა და პროპაგანდისტად გადაიქცევა ანის დანარჩენების ყიფშიძე თავისივე სილამაზით რო ტკბება არა და ეგეთი ლამაზები საქართველოში იმდენი ახალგაზრდა იყო და იმდენია დღესაც და იმდენი იქნება უყურადღებოთ რო არიან მიტოვებულები და ნერვულობის გარო სახე ეცვლებათ ფერი ეცვლება და შეხედულება ეცვლება იმიტომ რომ ეს პარაზიტი ყიფშიძეები ჭამენ მათ წილ ქონებას კომუნისტების დროიდან დაწყებული არიკლებდნენ ლენინურ და კომკავშირის სახელობის პრემიებს ვოლგებს აგარაკებს და ეხლაც არიკლებენ არაფერს ეხლა სახლი გაუკვიდეს ბანკიდან აუღია ვალი და ლამის არის შეუძროს ერთ ადგილზე შევარცხნენ ეგეთი სილამაზე კაცი ჯერ უნდა სულით იყოს ლამაზე ვაჟკაცური პატრიოტიზმით პიროვნულობით და მე უნდა მიაქციოს ყურადღებები რაღაცა სახის ნაკვთებს სამარცხვინო სრულიად. აი ამათ მოყავთ და მიყავთ ეს ხელისუფლებები და ესენი მყვიდიან. თუ არც ივანიშვილის ბრალია ესა და არ შევარნაძის და არც აკაშვილის. გაქანდებიან იქ სადაც საჭმელია და სადაც გეჯადგა რომ ჩაყონ დინგები პირველებმა. და მე პირველები ტოვებ როცა გეჯა დაწერილდება და ახალ გეჯი შემსებს ეძებ. ეს არის სამარცხვინო კასტა რომელიც მართლა უნდა მოიცილოთ პოლიტიკური ასპარეზიდან. პოლიტიკური ასპარეზიდან და დარჩენ იმ თავის თეატრებში, თავის როლებთან, თავის ტატამებს და იქ იჭიდა უნდა, ითამაშა უნდა, წერ უნდა იკითხო. ამიტომ ესენი რო გეტყვიან ასე, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისე. აი მაშინ წავალთ ტაძრისკე ზუსტად. ეხლა დაწყებული ეს რეიტინგების ომი, როგორც გითხარით ადრე, ნუ გაიკვირდებათ, ნუ აღშფოთებით, ნუ ნერვულობთ დღეს, ოფისის ნერვულობდნენ ჩვენები, ნუ გვიცხადებენ სამარცხვინო შედეგს, დაიწყეს 10%-დან, ჩამოვიდა 9-ზე, ჩამოვიდა 8-ზე, ჩამოვიდა 7-ზე, დღეს 6%-ი გამოგვიცხადეს და ამ ესე იგი იმას რა ქვია სალომე ზურაბიშვილს ქონია რაღაცა, არ ვიცი. რამდენი გამოგვიცხადეს 20-30-ზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს, ნუ სამარცხვინო ხელისუფლება ყავს და სამარცხინო ოპოზიცია წოდებული ყოფილი ხელისუფლება რომელსაც ვერ ისწავლა ჯგუა და ვერ გაიგო რა შეიძლება გარიგება ბინძურ ძალასთან და არ შეიძლება ოლიგარქის მოთხრობა ხელისუფლებაში და მათთან ესე რა ქვია კონტრაქტების გაფორმება და თანამშრომლობა ქვეყნის საწინააღმდეგო. ეხლა ზუსტად ეგ ნიშნებია ერთად ერთი პიარ მენეჯერები ყავთ ერთად შეთანხმებულად თამაშობენ გაყოფილია ცივცე და უგვიდრო შემთხვევაში ამბობენ რომ თავარია ნათელაშვილი არ მოვიდეს. თავარია თეთრი მგელი არ შემოგვივარდეს ჩვენ.
რომ თავარია აი ეს ერთად ვიყო და ჩავანაცვლოთ ერთმანეთი. ხანშენ იყავ და ხანმე. თავარია შალვა არ მოვიდეს და აი ეს რეიტინგები სწორედ ამ თავარია შალვა არ მოვიდეს პრინციპებზე აგებული იმისათვის რომ დაუკარგონ ჩვენს ამორჩევებს და ეს არის უმრავლესობა დღეს უკვე მოსახლეობის მე ხო დავდივარ ერთ დღეს რუსთავის ბაზარში ვიყავი და არ ვიცი იქ რაც სიყვარული დაიღვარა პირდაპირ ხმამაღლა კივის ხალხი რომ მოვდივარ ჩვენს გამო ვიღებთ საიდენტიფიკაციო ბარას რომ მოვიდა და ხმა მოგცეთ არც კონტროლის ეშინიათ არც უშიშროების და არაფრის ისია ხალხი გამწარებული და სწორად არის გამწარებული და ეს სწორი რეაქცია გადმოიფქვევა სწორედ 28-ში საღამოს როცა დაითვლება არჩევნების შედეგები, თუმცა ამ არჩევნების შედეგების დათვლაც ასე ვთქვათ წინ წრები ღონისძიების სახით დამშვენდება ყალბი ეგზიტ პოლებით, აი ეს ედისონ რისერჩი ჩამოათრია ამ ნაცმოძრაობამ. ეს გახლავთ პუტინის სამცხოვრებ აღნიშნულ ხლა ეს არ შეიძლება რა ვიტყვით. პუტინის კომპანია, რუსული კომპანიები აფინანსებენ, ვითომ ამერიკულობს სიამდვილეში. ძალიან ისეთვე კავშირი აქვს ამერიკის სახელმწიფო პოლიტიკასთან და საგარეო კურსთან, როგორც მე მაქვს აფრიკაში 5 სტონთან, რა მენ ათასეული კავშირი. ტიპიური ვაჭარი კომპანია, ჩაუსვიათ ჯაფარიძის კალბატონი ერთი ასეთი ყოფილი ნაცი იყო, ახლა ვაშინგტონში ვიცე-პრეზიდენტი ამ კომპანიის და მილიონებს იღებენ იმისათვის, რომ აი ეს სისულელე დაწერონ და მოახდინონ ხალხის ზომბირება და მოახდინონ ასე ვთქვათ 25 კადრის სახით ადამიანების ქოცნობიერში აი სიბინძურის და სიყალბის დალექვა და მიზანი რა არის? ატყობთ ალბათ, ხო? ჩემზე დაიწყეს 10% და იმით ჩამოვიდნენ დაბლა 6-მდე თუ 7-მდე, რომ ჩემი ამორჩეველი, რომელიც ვიმეორე უმრავლესობაა დღეს უკვე და ფაქტობრივად კონკურენტი არ ყავს აი ამ სპექტში, ვინც იღლის კენს, დარწმუნო რომ აზრიერა აქ შალვაზე ხმის მიცემას. ხედავ მაინც რეიტინგი დაბლა ვარდება და ამიტომ ანუ ვაშაძეს მიეცით ხმას სახლში დარჩით. ეს არის პირდაპირ ივანიშვილის საქმის გაკეთება და მე უკვე ახლა ეძურებული ვარ დავიჯერო ის ხმები, რომ ჩხარტიშვილი აფინანსებს ვაშაძის საარჩევნო კამპანიას და სწორედ ამიტომ დაინიშნა ვაშაძის საარჩევნო შტაბის უფროსად ჩხარტიშვილის სიძე. გიორგი ვაშაძე ჩემთვის პატრონსაცემი პიროვნულა, მაგრამ ფაქტიურად ახლა ამ ნათესობას ვერსად გადაეცა. ანუ ხოლცნაური ახლა ჩხარტიშვილი ივანიშვილის ნებართვის გარეშე კაპიკს გაუშვებს, საკუთარ დედას არ მეცებს კაპიკს. როგორ გაუშვებდა ფინანსს თუ ეს ივანიშვილთან არის შეთანხმებული, ამიტომ ისე ბინძური თამაშის მომსწრეები ხდებით, როგორც ეს 2016-ში გააკეთეს ნაცემო და ოცნებმა გაიყვეს საპარლამენტო არჩევნების შედეგები, მაგრამ მე მაინც არ დაინდო ოცნებამ ეს ნაცემი და პარტია გაუყო შუაზე და პოკერე უგლოა ბაქრაძის ჯგუფი გაიყვანა იქეთ. აი ეს ხლაც ესეთ რაღაცა შტუკებს გაუკეთებენ ერთმანეთს და ალბათ ამ შტუკების გაკეთებაში ღმერთმა დაიფაროს და ისე ივანიშვილი გამოა გამარჯვებული და ამდენი არ ესმით. არესმით ჩემს კოლეგებს და მეგობრებს. აი რა ვქნა, ეხლა რომ მოხსნა კანდიდატურა ვაშაძემ და ბაქრაძემ, თავიანთი კანდიდატურები რომ მოხსნა ჩემს ასარგებლოდ, 28 უკვე გადაწყვეტილი იქნება. აი გამარჯვებას ჩვენ 27-ში და 26-ში ვიზეიმებთ. იმიტომ რომ დამთავრებული ივანიშვილის რეჟიმი დამხობილია. არესმით ან არ უნდა გაიგონ რაღაცა გარკვეული ანგარებითი ინტერესები აქვს, რომ აი ეს ესეთი უშედეგო პერსპექტივა მოგვიტანონ, თუმცა ვიმეორებ მე მგონია რომ ხალხი შემართულია საბრძოლველად და ერთინავი წოდეთ. თუ მასობრივად გამოცხადებით არჩევნებზე, ვერავინ ვერაფერს ვერ გააყალბებს მეგობრო. როდესაც არ მივალთ არჩევნებზე, მაშინ მიყავთ ამათ მილიონერ პარტიებს თავიანთი ამორჩეველი, რომელთა სიები შედგენილი აქვს უკვე, რა ვიცი, ათეული წლებია, იციან ზუსტად ვინ ვისი დედაშვილმა მამიდაშვილია, ვის ვისთან ძინავს, ვინ რით შეიძლება შეკერო დაკერო, დაპირდე შეაშინო, გადააგდო, მოატყო და ისინი მიიყვანენ იმ თავის ხალხს და ჩაატარებენ ასე თქვა საოჯახო კლანურ არჩევნებს. ამიტომ ვამბობ, რომ ეს სისტემაა შესაძლებელი. სისტემის შეცვლა მარტო ჩემს სახელთან არის ამ ეტაპზე დაკავშირებული. დანარჩენი ყველა ერთ სისტემის შულია. მაგრამ მოვიდა შევარდნაძე, გადატრიალების შემდეგ სამოქალაქო ომის ტალღაზე, ხო? და ჯერ ეხდნობოდა შეერღებულ ფორმირებას, მე როცა იმა თავიანთი წილი მოითხოვეს და მოუყანეს ხელში ისინი განეიტრალა, მაგრამ დაეხდნობის შევარდნაძე პოლიტიკურ ძალებს არა, ოლიგარქიას. ოლიგარქიას მე მახსოვს, როგორ შემოვიდა ოლიგარქია პოლიტიკაში, ერთი სქეტიშვილი იყო ასეთი ყველკარაქის დირექტორი კომუნისტების დროს, აი სადაც ყველკარაქი მზადდებოდა, დიდი ფულიანი ადგილი იყო, მილიონებს აკეთებდა იქაც და ეს სქეტიშვილი, მგონი ხა ცოცხალი 90 წლამდეა, თუმცა მაოხრებელი გზირის საქმიანობა რამდენი წლისაც არ უნდა იყოს, რჩება ასე თქვა უცვლელი და ძალიან არასასიამოვნო. 95-ში იყარა მაგან კენჯი ვაგის მაჟორიტორად და ეწერა იმის პლაკატს: "კაი ქალაქელი კაცი", ჯერ ამ კაი ქალაქელი კაცობის ფენომენი ვერავინ ვერ ახსნა. კაცი უნდა იყო კარგი და სოფელშიც კარგი იქნები და ქალაქშიც კარგი იქნები და ციხეშიც კარგი იქნები და ყველგან კარგი იქნები.
ქალაქელობა კაიკაცობის გარანტიას არ იძლევა და არც სოფლიობა არ იძლევა კაიკაცობა. ხო, ესეთი კაი ნაღდი ქალაქელი კაცი და ეს ნაღდი ქალაქელი კაცი შემოვიდა პირველი მერცხალი ოლიგარქი და შემოვიდა პარლამენტში და რითი დაგვამახსოვრა თავი და რა მემკვიდრობა დაგვიტოვა ახლა მაოხრებელი გზირი ვახსენე. ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისია, ამან აიღო გრანტი და ამან შექმნა და მას შეიტანა საკანონპროექტო ინიციატივის სახით და დააკანონა და დღეს აღე ყოველი გაღუძებაზე ვიგებთ, რომ ელექტრონიკის ფასმა მოიმატა პროგრესულად და მიდის და მიდის ზევით. ეს ამ პიროვნების დანატოვარია და ამის შემდეგ რომ დაიწყო და დაიწყო ეს შემოსევა, ნუ ბოლოს დაგვირგვინდა ივანიშვილის მოსვლით, იმიტომ რომ მე აღარ ენდენ პოლიტიკოსებს, რომლებსაც აფინანსებდნენ და ისედაც მართავდნენ, მაგრამ მიფიქრეს, რომ რა ეხლათ ამათ რაღაცე უნდა შეუკეთოთ, ჩვენ თვითონ გავატარეთ პოლიტიკას და კრესხელი გაწმინდეს პოლიტიკური მინდორი და ნუ მოვიდნენ და მოვიდნენ. ხო და აი ამიტომ ეს ხმები, რომ ეს დაფინანსების წყაროები მოდის ისევ ივანიშვილიდან, მათ შორის იმ ნაცმოძრაობაზე, არავითარი გაერთიანებული ოპოზიციას არ არის. ახლა მე და ზაზა გაგარო დავიშალოთ, ხო, ზეგლაშა ჩხარტიშვილი, აგერ ბიშა ქუმსიშვილი, დანარჩენები დავიშალოთ, დავარეგისტროთ პარტიებს საცაგე და მე ისევ ბლოგი გავაკეთოთ და დავირქვათ გაერთიანებული ოპოზიცია. ანუ სათაურშია თაღალთობა ჩადებული. როგორც ჩვევიათ ახლა, ნუ ახლა ჩვენობა ჯულზე უმტკიცესია, ხო, უღალატებია ამას, არც გამგრობია, მაგრამ აშკარა ოპონირებას ვერ იდებოდი მე მაგათთან, სანამ არ მართლა არ ასე ვთქვათ გაინავარდეს მოუკრეფავში და არ გადავიდნენ ფორმატის იქით. რა არის ეხლა ხო პირდაპირ ჩანს, რას აპირებენ, გარიგებას აპირებენ ოცნებასთან, თუ გამოვიდათ რამე გამოვიდა, თუ არ და გაიყოფენ ხმებს და რამენერად მეორე ადგილზე რო დაფიქსირდნენ. ამაზეც იქნებიან კმაყოფილები უკვე შემთხვევაში მეორე ტურში გადავიდნენ, იმიტომ რომ საარჩევნო კომისიის წევრები ყავთ და იქ ოქმებს შეადგენენ შესაბამისად. ის მესამე ის ზალა, ის ბაქრაძე ბოკერიას ზალას კიდე კეზრაშვილის მილიარდებიდან მოდის და მოსდის ფული და აიქირავენ ერთი 50 რა თვითონკაც დასავლეთიდან ჩამოიყარან გატენიან სპორტის სასახლეს. აი ესე დაზეპირებული ზუბრიაჩკასავი გამოაცხადებს ის კანდიდატი რაღაცა ჩვენგან მოპარულ ფრაზებს რის თაობაზე საქმის ქურში არც არის და არც უცხოვრია ხალხ ხალხის ცხოვრებით. აკანებული ომის დროს 2008-ში ბაქრაძემ საიდანღაც იშოვა 300,000 ფუნტი სტერლინგი და შეიტანა ბრიტანეთის ბანკში და დეკლარაციაში დამალა ეს ხო. ეს საციხე საქმეა, როცა პოლიტიკური მოღვაწე დეკლარაციაში მალავს თანხებს, თუნდაც ერთი იმას, რა ქვია, ნემს თუ ის დასადეკლარირებელია. და არის 300,000 ფუნტი სტერლინგი და მე როცა ვკითხე, რომ საიდან ეს ფულიო, ეს ის რაღაცა სიმამდის ის აყვიდეთო ბინოდეს, ბავშვების ფულიო და სხვა ბავშვები იხოცებიან, შიმშილი და იხოცებოდნენ და 300 ბავშვი შვილი გვიგდება საკვების ნაკლებობის გამო, ამაზე პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს თუ დაფიქრებულა. იმ პარლამენტის თავმჯდომარეობის დროს, რომელიც დაანგრია თავისი ხელით და მისი აღდგენა დაგვიჯდა 50 მილიონი ისევ ჩვენ გადასახადის გადამხდელებს. ან იმის მაინც თუ ვარცხვენია, რომ ომის დროს დაგვიბარა ჩანგლები, შეებრძოლეთ რუსეთსა და გადავარდა თვითონ აგერ აზერბაიჯანის საზღვარზე საინგილოში, ის არის ოლიმპიური ცენტრი და იქ ცხოვრობდა ხართაზუზე წამოწული სანამ მე ჩამთავრდა. არც ხვენია თავმოყარო არა აქვს ხალხზე. მე ხლა უნდა დებატებში უწევ არ გამოდია. არც ერთი არ გამოვიდა დებატებში, იმიტომ რომ ხლა იციან როგორ დამთავრდება დებატები მათთვის. ნუ გასაგებია, შეიძლება ამართლებდა კიდევაც. ეხლა ბოკერია, რომელიც ხოცავდა პატიმრებს ციხეში და იმ პატიმრებს მატროსოვით ვიყავი გადაფარებული მე, ეხლა ადგენს თავის კანდიდატურასაც კი არ გადულობს. მის ხელის ბიჭს უსახო ადამიანს გვიდგენს პრეზიდენტობის კანდიდატად და მიზანი რა არის, იცით? როგორმე მეორე ადგილზე გაიყვანო და დაადასტურონ არჩევნების შედეგები და თქვა რომ არჩევნები კი რაღაცა დარღვევი იყო, მაგრამ მაინც კანონურად იქნა არჩეული სალომე ზურავიშვილი. აი ეს ფუნქცია აქვს და ამიტომ დაუტოვეს იმ კეზერაშვილის მთელი ბიზნესი, ის რა ქვია, ეს გალფის ბენზინგასამართი სადგურები, ამისათვის შეუწყვეტეს ყველა საქმე რაც აღზრული იყო, შეუწყვეტეს ინტერპოლის ძებნა, მისცა სრული რეაბილიტაცია და უთხრეს რომ ეს მოღალატები დააფინანსეთ. თავის პატრონსაც კი უღალატეს, სანკაშვილსაც უღალატეს, რომელმაც აქცია ცნობად ფიგურებად, მილიარდერებად, მილიონერებად და სხვადასხვა ერთ რომელერს უძლებენ და რომელ ერთს დაუფასებენ თანადგომასა და მხარდაჭერას. ამიტომ მე ახლა მინდა გითხრათ ეს ამბავი დარჩა ორი დღარჩევნებამდე და რომ იყოს საქმის კურსში, რომ სალომე ზურაბიშვილის ხმის მიცემა ნიშნავს იმას, რომ ეს ხისტავიანი კრიმინალი დაგჭირდება მუდმივ ასე ვთქვათ პრეზიდენტად და მონარქად და მმართველად ივანიშვილის სახით. ამ ქალბატონის პირით კიდე აფხაზეთ ცხინვალის რეგიონი იქნება აღიარებული და მოუგდებოდ სახელმწიფოება და ამას დაგუსაბუთებენ, რომ ევროპული გზა, დეგოლის გზა, რომელმაც აღიარა ალჟირის 60-იან წლებში და სხვადასხვა და იქ რომ ისეს კოლონიურ ქვეყნებს თავისუფლება 1961 წლის დეკლარაციით გაეროსი კოლონიური ხალხებისა და ქვეყნებისათვის თავისუფლების მინიჭების შესახებ და აი ასე და ასე და არავინ არ გეტყვის იმას, რომ კოლონიი ჩვენ ვიყავით და ეხლა დღეს უკვე ოკუპირებული ვართ კოლონიიდან და ყველა ჩვენ
გვიტყავდა ზურგში დაშნას მათ შორის ისინიც ვინ შევიფარეთ დევნილობის დროს და არ მიდეხლა დავასახლო ხვდებით რომელი ეთნიკური ჯგუფებია და როგორ გვალათეს ხო აი ეს არის დაგეგმილი ეხლა ამ ვაშაძეზე ხმის მიცემა ნიშნავს რუსეთთან ცხელობს პუტინის რუსეთთან ეხლა პუტინისთვის სააკაშვილის კაცი არჩევა პირველ პოზიციაზე ან მისი პარტიის გაზრდა მართლა ძალით ხო წარმოგიდგენიათ ეს ნიშნავს იმას რომ კიდე ჩამოგხვდებით რომელიმე ტერიტორიას ხოლის ტერიტორია რასოდეს აღარ დაბრუნდება და კიდე აგვიფეთქება რაღაც ეროზულ რაღაცებს იქ ეს არის რეალობა რომელსაც არ ვიგონებდი და ნუ ვალდებული ვარ ასე პედაპირ გითხრათ გარდა იმისა რომ მე ნაცმოძრაობის წარმოთება და ასე ვთქვათ ხელისუფლების რომელიმე შტოში ერთპიროვნულად მოსვლა გამოიწვევს სამოქალაქო დაპირისპირებას ეხლა რაც არ უნდა ამტკიცონ უნდა თუ არ უნდა რა თქმა უნდა რევანშიზმის გრძნობა მათ ამოძრავებს მეც კი ამოძრავებს რევანშიზმის გრძნობა იმ მოღალატების მიმართ პარტიაში რომელსაც თქვენ ინდობა გაყიდეს მეც გამყიდეს და გადაინაცვლებს ივანიშვილთან რაღა დაგიმაროთ 3-4 კაცი ასეთი ნაზირალა და ამათ ამოძრავებს რევანშიზმის გრძნობა რა ვიცი ნახევარი საქართველოს მიმართ იმის გამო რომ 2012-ში ივანიშვილი აირჩიეს და ივანიშვილი რო აირჩია ხალხმა ეს სააკაშვილიზე ნაცმოძრაობის ბრალი იყო იძულებული გახდა ხალხი საშველი ეძებნა ძალაში და ეს ძალა დაინახა აი ამ ფულის გუდაში იმ პერიოდში ამასაც ვერაც უნდა რომ მათი ბრალია რაც მოხდა და აი ამ ოლიგარქიის მოცულა და ამათი პოლიტიკაში აღზევება მე რა გონიათ ახლა აქ არ ქონია წინადადებები არის გაჩემთა რიგი ამ 25 წლის მანძილზე ბატრი ბატრკაცული რო ჩამოვიდა 2002 წელს რუსეთიდან კი ჩამოვიდა გამოიქცა იმიტომ რომ იჯერდნენ ბერეზოვსკი იყო გაქცეული ბრიტანეთში ის აქ ჩამოვიდა პირველი იცით ვის შეხვდა თქვენს მონომორჩილს მე შეხვდა აგერეთი კაი კაცია გიორგაძე საბურთალოზე იმის ძმაკაცი და ჩემს საერთო ცნობილი და იქ სახში შეხვდა პირდაპირ შეუმთავაზა თანამშრომლობა პირდაპირ მითხრა რომ სააკაშვილი და ჯვანია ადამიანები არ არიან ვარ მინდო მაგათთან თანამშრომლობა და მინდო შენთან მაგრამ მინდო რომ წინასწარ შევთანხმო თუ რაღაცა ფორმატებიო ვეთქვის შემოვნებით რაჯობია რომ ქვეყანას მოახმაროთ თქვენი ფინანსები და ჩემი თქვათ პოლიტიკური ავტორიტეტი თუ რამე არსებობს ასეთი და მე გავომიგზავნე იქ ლიტვის თავდაცვის მინისტრი იყო ის ყოფილი ანდრუჩელი ამდან სწორად მახსოვს იმის ხელით მისი პირადი პოლიტიკური იმიჯმეიკერი იყო პარტიებთან ურთიერთობებში გავომიგზავნე ცხონობრივმა კონტრაქტი ამ კონტრაქტს უნდა მოგვეწერა ხელი მე და ბადრის დაქეწერა ნუ ისეთ წარმოუდგენელი რაღაცეები ახლა პირველად ვამბობ ну შეიძლება ამის თქვა ბადრის აღარაც უცხალ დროს ბევრი გავიდა ჩემი ვალდებულება რომ ინვესტორის მოთხოვნით ამ შემთხვევაში ბადრის მოთხოვნით რომელიც დამაფინანსებდა არა დამასკუნდა 13 მილიარდი ბერეზოვსკის 27 მილიარდი იყო წარმოგიდგენთ რა ფულო ინვესტორის მოთხოვნით ყოველი მეორე კაცის ეს ჩაეწერება მისი კანდიდატია აი პარტიულში ამის გარდა ინვესტორს უფლება ქონია რომ ნებისმიერი კაცი სიიდან თუ იმერ მოიწონ ამოგიგდოს და თავარი ბოლოს რომ ძალოვანი მინისტრები უშიშრობა თავდაცვის შინაგან საქმეთა სამინისტრო ნიშნავენ ინვესტორის. და მე იქ მივაწერე რეზოლუცია შენახული გვაქვს იქ. მაშინ ვინც იყო საორგანიზაციო მდივანი შეინახეთ მომავალი თაობისათვის როგორ არ გავყიდეთ ჩვენი სამშობლო. ნუ ფულს ეს დოკუმენტურად აღარა. დევს და ოდესმე მაგას გამოაქვეყნა. მაგრამ როცა სხვებთან მივიდა ბადრი მე ხო ვარი უთხარი. გურბა გავაგზელე ცხოვრებაში ნუ მაქსიმალურად როგორ შეიძლება იმოგებრო ნუ ქართველი კაცთან რომელსაც თავის ქვეყანა უყვარს და მას უყვარდა ქვეყანა თავისებურად. ყველა მოუწერა ბადრის ამ კონტრაქტზე ხელი. დაარჩენო პარტიებმა. თითქმის ყველა. ხო, იქეცერა კიდევ ასეთ საინტერესო პუნქტი, რომ აი ეს ხელმოწერა ტარდება ვიდეო გადაღების ქვეშ და ვიდეო კასეტა ინახება ინვესტორისათვის ცნობილ ადგილას მხოლოდ. მე არ უნდა მცოდნო და სად იყო ეს კასეტა და იქვე მივაწერე ალბათ მეთქი კასპის კლდის ქვეშ არსენალის შვიდას თუმას ინახავდა ესე. ნახევრად ხუმრობით, ნახევრად სერიოზულად. და აი ესე დოკუმენტებზე ხელი აქვს მოწერილი ჟვანიებს, სააკაშვილებს, გაჩეჩილაძეებს, გამყრელებს და სხვას. დავითაშვილებს, ძიძიგურებს და რა ვიცი ახლა აღარ მინდა კიდე გადავიმეტო ეს ხალხი და. ამიტომ ეს საქართველოს დაუბრუნდა. ფულზე გაიყიდა. სამშობლოს პოლიტიკური ფუნქციაც, თავისი მეობაც თუ კონდათ ასეთი. ამიტომ მოვიდა ეს ივანიშვილის ბრაიკერა, ეხლა ქვეყნის მეთაური. ეს არის ჩვენი ბრალი პოლიტიკოსების. რო ვერ დავიჭიროთ ის შტურვალი ქვეყნის პოლიტიკური მართლობისა, რომლის დაკავებაც ჩვენი ფუნქციაა. და რა სხვა იმას? ხო და დღეს როგორ ჩანს, აი ამ რეიტინგებით, აი მაიმუნობებით კიდე ვერ ისავლეს ჩქუან. ამიტომ მე ვალდებული ვიყავ ეს ჩემ ხალხისთვის მეკო წინასწარ და იმედია რომ 28-ში ამათ გადავთელავთ, ისე გადავთელავთ რომ ვერასოდეს ფეხზე ვეღარ დადგენ ოლიგარქი იქნება თუ მათთან შეკრული პოლიტიკური ჯგუფები. ესე არის ჩვენი ისტორიული მოვალეობა და ეს არის ჩვენი დიდგორი, რომელიც სიმბოლოდება და რომელსაც აუცილებლად მოიგებს. მაპატეთ ახლა ძალიან გამიგზელდა ალბათ, ამიტომ მე შევწყვეტავ ჩვენს მონოლოგს და გადავიდეთ კითხვა-პასუხზე.
იბატონო გადავიდეთ მაყურებლების შეკითხვებზე, თუმცა სანამ ლაივში დასმული შეკითხვები იქნება, მაგრამ წინას არ გამოგზავნილია ეს ერთი კითხვა ლეო ლეკიშვილის მიერ. ეს ძალიან პატრიოტი და აქტიური Facebook მომხარებელია და დიდი მადლობა. მისი კითხვა ასეთია: ბატონო შალო, მასიური გაყოლების შედეგად დამარცხების შემთხვევაში აპირებთ თუ არა მოახდინოთ თქვენი მხარდამჭერების მობილიზაცია და მოაწყოთ რევოლუცია სისტემის წინააღმდეგ? აუცილებლად, სხვა არაფრის არ ეშინია ივანიშვილს. ეს წინასწარ უნდა უთხრათ მას, რომ გააყალბებს, მიიღებს რევოლუციურ მუშს. და მის სასახლისგან არაფერი არ დარჩება. არაფერი დასაკარგე არ აქვს ხალხო. აღარ მინდა ქუჩაში გასულა. ერთ სულმა დამთავრდეს მალე ეს შეხვედრები, იმიტომ რომ აი გული ვეღარ ითმეს ამ გამწარებული ხალხის სახეს. კეთილშობილი სახეები გამწარებული და დანაღვლიანებული იმ ყველაფერსაგან, რასაც ხედავენ და რაც გადაიტანეს. ეს უბედურება. ჩვენ ხალხს ღიმილი უნდა დაუბრუნოთ. ღიმილი უნდა დაუბრუნოთ, ქვეყანა უნდა დაუბრუნოთ, ეკონომიკა უნდა დაუბრუნოთ, სამუშაო ადგილები უნდა დაუბრუნოთ, განათლების უფლება უნდა დაუბრუნოთ, პენსიები უნდა დაუბრუნოთ. ეს ყველაფერი დასაბრუნებელია და ეს ყველაფერი შეიძლება დაუბრუნოთ 28-ში. რა თქმა უნდა, უნდა დაიწყოთ ქუჩის საპროტესტო მოძრაობა თუ ამან გაბედაის, რაც რა თქმა უნდა ჩაფიქრებული აქვს. მაგრამ ვიმეორებ, მასობრივი გამოცხადების შემთხვევაში გაყალბება დამრიცხულია. ვერ გააყალბებენ. გაყალბებას აქვს თავისი საწყისი პარამეტრი. თუ იმ საწყის პარამეტრს გადასცა და გამოცხადების რაოდენობა, მთელი სქემები ინგრევა და აქ იმდენი მეთვალყურე ჩამოსული, აგერ ახლა შაბათს ხდები, მე მგონი, ევროპიდან ჩამოსული 200 მეთვალყურეს და ეს 200 მეთვალყურე რიგითები კი არ არის, ევროპის საბჭოს, ევროპარლამენტის, უცხო საპარლამენტო ასამბლეის, ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დეპუტატები, ცნობილი პოლიტიკოსები, აგერ ინდიის დელეგაცია ხარ, თუმცა მაგათ ინტერესს კონდეს, არ შეხვდი, მე მინდა იცოდეთ იმ ინდიის დელეგაციას, შეიძლება არა დიპლომატიური გამომივიდა, მაგრამ ახლა ეგეთ ერთთან დიპლომატიურობა ზედმეტია, ეს უკვე კონსერვატორის მავნებლური შედეგები შეიძლება დამთავრდეს. იქ შედის იალოვეცი, ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოში შევარდნაძის დროს. 99 წელს, როდესაც მაშინდელმა მოქალაქეთა კავშირმა ბიძინა ივანიშვილის შეკვეთით, მაშინაც გადაუხდია ფული, როგორც ახლა ვიგებს შევარდნაძისთვის, რომ ჩვენ დავეტოვებინათ პარლამენტის გარეთ და იქ შეეშვათ ყაჩაღი თოფაძე ყემალაძის ჯგუფი მრეწველობა გადაარჩია საქართველოს, რომელმაც მილიარდები შოვეს მერე ქვეყნის ძარცვით. აი მას გადაუხდია ამ არაკაც მაგათ ამ ტერმინზე ფული არც გამკურვებია და ამერიკის ელჩი იყო მაშინ იალოვეცი. გავარდი საელჩოში, მე ვთქვი, რაგერ აქვს ოქმე გადალაპულებო ბარი რაზგურში დატვირთულშებ. დაიმალა იალოვეცი. დაიმალა იალოვეცი, იმიტომ რომ სხვა ინტერესები ჰქონდა. და რემლერი შემხვდა, მისი მოადგილე ძალიან სიმპათიური, კარგი პიროვნება და შემძლე რომ მითხრა ახლა ელჩი არ არის ვაკო და არ არის გვერდზე ოთახში იყო. იმალებოდა. და ის ჩამოსულა ინდიის დელეგაციის ფორმატში, ახლა დააკვირდეს არჩევნებს. და აქცია საქართველოს, რაღაც უნდა დააკვირდეს. და პიერ ეკლუნდი ევროკავშირის ელჩი. ყოფილი ელჩი საქართველოში, ივანიშვილის იმაზეზე, კმაყოფაზე და ანგარიშებზე ურიცხავს მილიონებს ყოველი არჩევნების შემდეგ კარგი დასკვნისთვის. ამიტომ მე ორგანიზაცია ინდიის დელეგაციასთან შეხვედროზე, თუმცა იგივე ეს ორი თვე თქვა და იმ ფორმატზე, რაც ახლა მოგახსენეთ, შაბათს რო შედგება დიდი ფორმატის შეხვედრა ევროპის წარმომადგენლებთან და აირაის დელეგაციასთან შეხვედრაზეც უარს არ ვიტყვი, იმიტომ რომ მაქსიმალურად ობიექტური ორგანიზაციები და საკმაოდ დიდი რაოდენობა დამკვირვებლების, ასე რომ თუ ხალხი მოინდომებთ უცხოეთი ჩვენს გვერდზე იქნება, მეგობრების დაგვეხმარებიან და ღმერთით ჩვენს გვერდით იქნება, რომ ცოტა ენახავს, რომ ხელი გავანძრიათ. როგორც ნათქვა. შემდეგი შეკითხვა ასეთია: დღევანდელი მონაცემებით, როგორ ფიქრობთ, სურაბიშვილს აქვს შანსი გამარჯვები ის? რეიტინგის ნასახი არ აქვს. რეიტინგის ნასახი არ გააჩნია ქალბატონს იმ დონეზე, რომ მეცოდება, შეცოდების გზნობას იწვევს. არ მინახავს ცოცხალი ადამიანი, რომ სალომეს მისცემს ხმას. შემდეგ გასაოცრად იმ დღეს ერთი ცოცხალი ქალბატონი ვინახე, რომელიც ბაქრაძე საძლევს 99 წლის ქალია, ქისტაურის ქალი, გომბორიდან. გაუჩერეთ მანქანა, საწყალი დამწარებული და და შვილი მოუკლავს. მანქანა დაჯახებიან, იმისთვის ახლა იგივე მოკლა აბარა არის. ხო და იქ ჯერ ვერ მიცნო, მერე მიცნო მოემფერა, აი ძალიან მიყვარხა რასე ისე და აი ახლა ხო ვაძლევს ბაქაძის ხმას 25 კავეცინე თუ მარცი ძორგა. ეს პირველად ნახე ბაქაძის ხარაგერი ჯერ ცხოვრობაში და ალბათ აღარ მოკვდები რაღაც ეს ერთი ადამიანი ნახე. ხო ვაშაძეს ახლა მხარს უჭერს სააკაშვილის მომხრეები. არა ვაშაძის გამო, ეს სრულიად აი ესეთი პიროვნებაა, ესე ვთქვათ, აი როგორიც გამჭვირვალე, ასე რომ ვერ დაიფიქსირებ თავში, რომ
მას ხმა მისცა და ნუ ეს გამორიცხულია, ბუნებრივია, მისი ლიდერობა, მისი ქარიზმა, ნუ ეს გამორიცხულია და ამას საერთოდ ამას ვეღარც მიახსენებს, პრინციპში ეს დაბადებით უნდა დაყოს. ამიტომ მიშას რეიტინგი ამაზე გადასული, აი ეს 20-18% ფარგლებში მერყეობს, მაგრამ ჩემ რეიტინგი 30 საჭარბებს დღეისათვის, აი განწყობის რეიტინგი, რასაც ვქვია, განწყობის, ხო მე არ ვიცი, აი ამაშია საკმაოდ გამოცხადება მთავარი, მარტო განხლა განწყობით საქართველოს 80% კარგად არის ჩემზე განწყობილი, მაჩვენებს პოლიტიკურ ოპონენტებს. აი ისე რა, აღმოჩენილს თulis ჩემ თავს ამ ეტაპზე არის აი 30% არის განაცილებული, თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმარისი არ არის პილოტურში გამარჯვებისათვის, თუ არ მოვიდა უფრო მეტი და თუ ასე ვთქვათ არ ჩამოყალიბდა ესეთ პასიური აღმოჩენილი. მაგრამ ახლა აი ამ ყალბი რეიტინგებით უნდათ ერთ ხარესაც და მეორესაც რო ჩახცვიონ, მაგრამ მე მინდა ვიზმუნოთ ეს აღარ გამოვათ, იმიტომ რომ ხალხი აღარ ჩანს ამას. შემდეგი შეკითხვები ანდრია მუხვარს ეკუთვნის, ორი შეკითხვა იყო და ორივე პრინციპში ერთაიგივე თემაა. მუხვარები ძალიან სახელოვანი და სამაყო გვარია. ერთი არის ასეთი, ბატონო შალო, უყურებთ თუ არა საბანკო სექტორს, როგორც ფინანსურ პირამიდას და შემდეგ რას ფიქრობთ კაპიტალიზმზე, როგორც სახელმწიფო წყობაზე? რა თქმა უნდა, თაღლითური პირამიდა საბანკო სექტორი არაფერი არ აკავშირებს ეკონომიკასთან, ბიზნესთან, ქვეყნის განვითარებასთან. ეს არის ჩვეულებრივი რეკეტიორი ორგანიზაცია. ანუ აი რასაც შეერღებული ფორმირებები აკეთებდნენ ადრე, ამას აკეთებს დღეს ბანკი თავისი ინვერკეტებით, რომელიც ჩაიგდეს ხელში, თვითონ ბანკირებმა თავისივე მიღებული კანონებით, იმიტომ რომ პარლამენტის მხრიდან ბანკირები და მათ წარმომადგენლები. ამიტომ პოლიცია ციძულებულია მათ ინტერესები დაეცვას, იმიტომ რომ ეს კანონში უწერია, თორე პოლიციელები ისეთვე დაზარალებულები არიან, როგორც ყველა ჩვენგანი, ისინი ჩვენი ნაწილებუნებრივია, ჩვენი ოჯახის წევრებია და ყველა დაზარალებულია, მათგან გარდა იმ 3%-იანი გაბატონებული ფენისა, რომლებიც უნდა მოუცილოთ 28-ში. და კაპიტალიზმს რა შეეხება, ეხლა რა თქმა უნდა იდეალური არც კაპიტალიზმია და არც სოციალიზმია. ალბათ იდეალური არის კაპიტალიზმისა და სოციალიზმის კონვერგენცია. ეს ტერმინი სახაროვმა მოიგონა 60-იან წლებში და ამის გამო ის ასე ვთქვათ საკმაოდ სერიოზულ დევნას დაექვემდებარა საბჭოთა ხელმძღვანელობის მიერ და შემდგომ პრაქტიკულად განახორციელა ჩინეთის დიდმა ლიდერმა დენ სიაოპინმა, რომელმაც განაცხადა ორი წყობა, ერთი სახელმწიფო. და სწორედ ამიტომ ეხლა ჩინეთის ნახევარი არის სუპერკაპიტალისტური, ნახევარი ცხოვრობს კომუნიზმში, პარტიული კომიტეტებისა და რაიკომების შემორჩენილი სრულად სტრუქტურით. და დენ სიაოპინმა კიდევ თქვა ძალიან საინტერესო ფრაზა: სულ ერთი არის რაფერისა კატა. თავარი მან თავი დაიჭიროს, ანუ რა ერქმევა ეკონომიკას კაპიტალისტური და სოციალისტური მნიშვნელობა არ აქვს, თავარი მან ხალხის სასარგებლოდ იმუშავს. აი ესე ჩემი აზრით, იდეალური წყობა რა თქმა უნდა არც ერთი არ არის არსებულიც და წინების რაც არის. შემდეგი შეკითხვა ბექამ ხიალულაშვილისგან, რა სიტყვით დეკანოზ მამალაძეზე იკვეთება თუ არა პოლიტიკური ინტერესი, თქვენ მიპასუხოთ? პირველ რიგში ეს დეკანოზ მამალაძე ჩემში არ იწევს არანაირ სიმპათიებს, ძურფასებო იმის გამო, რომ მე არ ვენდობი ღვთის სახლს, რომელსაც ბენზინ გასამართი სადგური და ბიზნესები აქვს და ვიმეორებს სახში მისვლის დროს, კითხულობს არა ბიბლიას და ეცნობა და იღმევებს სოდნას კანონიკურ სამართალში, არამედ ანგარიშობს რა შემოსავალი მიიღო მანდამის მოუჯახმა. არ შეიძლება უნდა გაიყოს სულიერი მსახურობა საერო მოღვაწეობისაგან, სანამ ეს აღრეულია და სანამ ღვთის მსახური და საპატრიარქო ის არის, რა ქვია, პოლიტიზირებული და იქ ჯგუფებია მეუფეების, ზოგი იმისთვის, ზოგი ამისთვის, არაფერი არ გეშულება დავიღუპებით. ამიტომ დაიწყო აღმაშენებელმა რუის ურბნისით, ეკლესიის რეფორმით, ქართული სახელმწიფოს მშენებლობა. აი ასეთით, რაც დღეს გვაქვს ჩვენ, რენერი წინსვლა არ იქნება, არც დეოკუპაცია იქნება, არც ეკონომიკის აღდგენა იქნება, არც შეიძლება საპატრიარქო იყოს რომელიმე ხელისუფლების მფარველი, ადვოკატი, ესე რა ქვია, პროპაგანდისტი. ან ახლა აი არ მომწონს სიტუაცია, ჯერ ცოტა გაამწვავის ურთიერთობა მარიხონასთან დაკავშირებით, გამოვიდნენ ის დათესვის წინააღმდეგნი. ეხლა გაჩუმდა, საეჭოდ გაჩუმდა. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა გამოვიდა ეს ქვეყნის გამძარცველი და ჩვენი გამაქცევარი, და განაცხადა, რომ კი, მარიხონას გამო ისევ შემოვიტანთ, უნდა დაითესოს ახლა. რა ვიცი, რა სხვა ქვეყნებში ამას რევოლუცია მოყვებოდა და ალბათ ჩემ ბრაიცერი რევოლუცია კამდე არ მოხდა და აღიერებდა. აკ ეხლა შემოამოვიდა სპილოში, ხო? აბა როგორ გიდი ახლა დაბოლილის რომ მოგივა რევოლუციური იქ. კაი, ხი არ ლაზღანდარა ხასიათზე და მაგარა ჩაგავარებს აღწერებს, აი მაგარი ბრევლი მოვლებდი. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე. ლევან ფრიდონიშვილი ავტორი: რა გვეშველება ჩვენ ახალგაზრდებს ამ უპერსპექტივო ქვეყანაში, სადაც ხელფასი 250 ლარია და აქედან ნახევარს ეს მათხოვრები იდებენ ჯიბეში? იქნება ახალგაზრდების საშუალო და პერსპექტივას ნახავთ რამე? ამიტომ არ 25-ელი მკაცრ ოპოზიციაში და ამიტომ არ გავითქვი არც ერთ ხელისუფლებაში, რომ თქვენ უნდა იყოთ ბედნიერები. როცა დავინახავთ თქვენ უკვე ხელფასი იღებთ, განათლების გარანტიები გაქვთ, ოჯახის შექმნის გარანტიები გაქვთ, ამის გარანტი არის სახელმწიფო და მის ბიუჯეტი. აი მე შეიძლება ცოტა მოვდუნდე და ცოტა რა თქმა უნდა დავთქვე თქვა ამ ქვეყნური ცხოვრებით. მანამდე მე მუხჩა ხრელს ვიბრძოლებ თქვენთვის, ჩემო შულებო.
ეჯვარში ვიყავით. ყველაფერი კარგად იქნება. წარმოუდგინდათ ჩქარა დროში და კარგად იქნება, თქვენ ნახავთ. შემდეგ რეზო შავაძის და შეკითხვა, ბატონო შალო, როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი, რას თავაზობთ კონფლიქტურ რეგიონებს? რა ნაბიჯები გადადგით დღემდე არ სამომავლოდ გადადგამთ აფხაზეთთან დაკავშირებით? მე უკვე მოგახსენეთ, რომ სოხუმ უნდა გამოაცხადოთ ერთიანი და განუყოფელი საქართველოს დედაქალაქად და ეს ჩაუშლის ყველაფერს, რაც აქამდე გვაუნეს და გააკეთეს სოხუმისა და ამ პროცესების გამოყენებით, რამაც დაგვაქცია. ეს ჩაშლის ყველაფერს, მთელი მსოფლიო გაიგებს, რომ საქართველოს დედაქალაქი არის სოხუმი, ეს ვიღაც აბსურდი, საიდან მოვიდა ყველას გაუჩნდება კითხვა. ჩვენ თუ არ გავაკეთებთ, ჩვენ რაც გვეხება, ის მომავთხოვთ ამას ამერიკას, რუსეთს და გერმანიას და საფრანგეთს. სანამ ჩვენ არ აღვზრავთ საქმეებს ყველა თანამდებობის პირზე, რომელიც აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში და ზოგს პროკურორი ქვია, ზოგს გამგებელი, ზოგს მინისტრი, ზოგს დეპუტატი და ამ ადამიანებს არ დავსვათ ინტერპოლით ძებნაზე, რის შედეგადაც წინ მიხვდებიან, რომ ეს ძალიან უპერსპექტივო საქმეა. ქართული სამწიბო ზღალატი და ისინი ცხვის ვერ გაყოფენ იმ თავისი ტერიტორიებიდან, ვერც ევროპაში, ვერც ამერიკაში, ვერც აზიაში. და ბოლოს არ იფიქრებენ იმაზე, რომ მოდი შევრიგდეთ ქართულებთან. ეს ბერკეტი ჩვენ უნდა გამოვიყო, არ ვიღერებთ ამას. ვერ ვდურით თქვენ სოფლიოს. ამიტომ მთელი ბერკეტები ამუშავდება იმისათვის, რომ დაჩქარდეს მიზიდულობის ძალა, რათა შემოვითხოვოთ ჩვენს გულებში აფხაზეთი, ცხინვალი და ჩვენს შევითხოვოთ მათ გულებში. რომელსაც დაწონებული ვარ ვენატრებით, იმიტომ რომ მაინც კაი ცხოვრება იქ არც ერთგან და არც მეორეგან არ არის. იქაც ელიტა ჭამს ხალხის ლუკმას, ხალხის წელს, არადა რუსეთი აძლევს საკმაოდ დიდ ფულს იმ ელიტას და ბიზნესია იმ ელიტისთვის იქ მაცხოვრებელი ადამიანების ტრაგედიას და ყოფას. ამიტომ აი ეს ჩვენი ბერკეტების გამოყენება უნდა დავიწყოთ უსრაფესად და 28-დან, როგორც კი მოხდება ისე, რომ მე გავხდები პრეზიდენტი, ამას დაუყოვნებლივ ვიბრძოლებენ საკუთარ თავზე აგრესორები, ოკუპანტები, სეპარატისტები და მთელი მსოფლიოს ვიმორებ თავის ტკივილს და დაუცხრ ჩვენ ტკივილს, რაც დააჩქარებს ამ პროცესების მოგვარებას. სანამ ახლა ასე ჩუმად ვიქნები და იქ გაიტაცებენ, მოკლავენ, შემოარდებიან, შემოღობავენ და გაეროს უშრობის საბჭოში ერთი მიმართვა არ იგზავნება ქვეყნის ხელმძღვანელებიდან, რომ არიქა შეიკრიბეთ, განიხილეთ, რაც გვიკეთებენ, ხო? რა თქმა უნდა ასე გაგზავნებ. და ნუ რავის უნდა ამდურებით, მაჯორის ნორის რუსებს. შენ თავის საქმეს აკეთებ. შენ საქმე უნდა გააკეთო. რუსი არ გაიკეთებს იმ საქმეს, რაც შენია და 100 ფრანგი და არც ამერიკელი, მიუხედავად იმისა, რომ საფრანგეთი და ამერიკა მეგობრებია. შენ თუ არ შეახსენე თავი, შენ თუ არ შეესწირი, შენ თუ არ შემოუძახ. ეს სოფლიო ისტორიის კანონი მე მგონი. ჩვენ ჩართოს ყოველ წადონებენ ემიგრანტები თვალს და ამერად ნინა ფხიკიძე ასევე ჩემული მათთან არის ყოველთვის. ნინა ფხიკიძე საერთოდ ემიგრანტები დაკავშირებით რას ფიქრობთ და დაბრუნებათ უუწევიათ საერთოდ? ჩემი უმთავრესი ფუნქცია იქნება თქვენი დაბრუნება საქართველოში, სამშობლოში, დაცარიერებულ სოფლებში, თქვენს ბინებში, თანაც ღირსეული დაბრუნება, რომ თქვენ გქონდეთ მუშაობის გარანტია აქ, ხელშეწყობა, უპროცედო კრედიტები, ბიზნესის დაწყების ძალიან ხელსაყრელი გარემო. მთელი საერთო, მთელი საკონსულები გადაიქცევა თქვენს ციტადელად, თქვენს ცენტრებად და დავიწყებთ უკვე კატალოგის შედგენას. და პირადად მე შეგატყობინებთ, რომ ეგ გამოჩნდა თქვენთვის სამუშაო სკოლაში მასწავლებლის ადგილი, ამდენ ხელფასად გელოდებით აეროპორტში. ეს დაიწყება გადაუდებლად და ყოველგვარი გაჭირვების გარეშე, იმიტომ რომ საქართველოს გადარჩენა დამოკიდებულია ამაზე. თქვენ იქ იქნებით თუ აქ დაუბრუნდებით ქვეყანას. თვალს გადავლენ პენსიონერებიც და აინტერესებთ თქვენი გაპრეზენტების შემთხვევაში პენსიონერს პენსიას. რა თქმა უნდა, სისულელი 1000 ლარის დაპირება და შეურაცხყოფა ჩვენს უძურფასეს პენსიონერებზე, ჩვენს დედებზე, მამებზე, ბებიებზე, პაპებზე, ხო? მაგრამ ის რომ ყოველ წელს გაიზრდება თქვენი პენსია ხელშესახებად, ის რომ თქვენი შვილიშვილები და შვილები უნივერსიტეტში არ გადაიხდიან გადასახად სწავლისას, ის რომ წამლებს ვერავინ ვეღარ გაგვიძირებს, როგორც ასე აქამდე გიძურებდნენ, ის რომ ჯანდაცვას ბიუჯეტი აიღებს თავის თავზე თქვენ ჯანდაცვას და რაც აგარტმენ ფულებს, ეს რა თქმა უნდა პენსიის გაზრდა და რაც მთავარია და რაც გარდაულად მოხდება, ანაბრების დაბრუნებას ჩვენ დავიწყეთ პენსიონერთა კატეგორიით. ჯერ თქვენ დაგიბრუნებთ ანაბრებს. ეს დაიწყება უცილებლად. აბა ნუ ხდეთ ჩხატიშვილი როგორ არ მოვიდან სად და როგორ შეძრობა ლონდონში როგორ დაიმალება, როცა მე შევხვდები პრემიერ-მინისტრ მეის და ვთხოვ მის ანგარიშების გაყინვას, დაყადაღებას, იმიტომ რომ არაბრები მოიპარა და მის გამოძევებას ინგლისიდან დაკრუჩა მო. მე რომ ნახოთ ეს სად შეძრობა თავულით. და კიდე მისი კოლეგების მის იმს გავსურთ. როინი კიკვიძე შემდეგი კითხვის ავტორი, ბატონო შალო, ევროკავშირის ელჩი არაა, არ არის ამერიკის ელჩი დანიშნული, გაეროს ელჩი არაა, რა ხდება? ხდება ის, რომ ბიძინა ივანიშვილი სასტიკი წინამდებ იწავდა და ბრიჯიტს ნიშნავდნენ. და კიდევ ნიშნავდნენ ერთი ძალიან კარგი დესპანი იყო, თუ არ ვცდები, ანუ ელჩის პირველი მოადგილე, სერიოზული კაცი, დიპლომატი და არა მარტო დიპლომატი, კიდევ ზოგიერთ სხვა ორგანოების წარმომადგენელი. აი იმასაც ნიშნავდა ლოქსმანი მგონი, ხო? ნუ აუ გასმიშონობა არ აქვს და ორივეზე უარი უთხრა. აქედან ხო აგრემანი უნდა მისცე
თანხმობა ელჩის დანიშნვას. ამიტომ აგრემანის თემა წინასწარ თახვდება, რომ ეხლა იქნება წინამდები და ორივეს წინამდები წავიდა ივანიშვილი, იმიტომ რომ არ იყო ეს პიროვნებები შეკერილი, ასე ვთქვათ, მაძე არ ქონდა ფული გადარიცხული, ვერ გამოიჭერდა ვერაფერში და ისინი ბოლომდე მიაძევლოდნენ, ამიტომ დარჩა ვაკანსირებული, თუმცა გარკვეულწილად ეს იმის ბრალიც არის, რაც ხდება ახლა ამერიკაში, ნუ ტრამპის ადმინისტრაციაში კრიზისია, ის გამოძიება მიულერის კომისიის გრძელდება ტრამპის კავშირებთან დაკავშირებით რუსულ ელიტასთან, ნუ არ თუ საფუძვლად პირდაპირ უკითხეთ და გარდა ამისა კონგრესიც და სენატიც არჩევნებშია ფაქტორად შეწყვეტილია მუშაობა. კონგრესმენ სენატორები გასულები არიან შტატებში, დისტრიქტებში, ატარებენ შეხვედრებს, 7 ნოემბერს არის არჩევნები და აი ამ ყველაფერმაც გამოიწვია ის, რომ ელჩის საკითხი ვერ გადაწყდა, მაგრამ აქ ამერიკის საელჩოში ისრაელ ხალხი მუშაობს და მე დარწმუნებული ვარ, დადებით ინფორმაციას, ობიექტურ ინფორმაციას აწვდიან ვაშინგტონს. თუ სინად მიაწვდნენ, მე ვაწვდი ვაშინგტონს საკმაოდ ობიექტურ ინფორმაციას ყოველთვის. რომელიც ძალიან არასასიამოვნო ივანიშვილის. შემდეგი შეკითხვა, ფონდ გეონანას მიმართებით ხომარ ცდილობს ხელისუფლება, რომ პოლიტიკური შურზიება განახორციელოს პატა ბურჟუაზიის მიმართ. აი ახლა რა შეასახმე პატას ბრალია რა, რაც მოხდა ახლა ის ჩემი თანატოლი ერთ თაობის ვარ, მე მისთაყვანებს სემელი ვარ, მისი ხელოვნების, მაგრამ არა მისი პოლიტიკოსების თაყვანებს სემელი, მისგან პოლიტიკოსი არასოდეს არ დადგებოდა, უბრალოდ ის ჩავარდა ბინძურ პოლიტიკურ ვაჭრობაში. სხვათა შორის მათ შორის სააკაშვილთანაც, არა მარტო ივანიშვილთან, ეს გაუგო ივანიშვილმა და ეს არაპატია ზუსტა და ფაქტიურად რეპრესები დაიწყო მის მიმართ. ანუ ერთდროულად შევიდა გარიგება ორივესთან, ბიძინასთან და მიშასთან, რაც ბრძანებელმა არაპატია, ასე ვთქვათ. დარჩენი ნახოთ, აბა გაერკვა ახლა მე პირადად შემზარენ თანხემა, რაზეც იყო საუბარი, რომ ის 10 მილიონს ამბობს, ეს 2 მილიონს ამბობს, ვარ შეიძლება ქვეყნის ასე გაგიდო, ბიჭო. ხელოვანი რო ხარ და ვერ ხარ, მიდი რა გააგრძელე ისინი რა და გვამღერე და მოგვიყარე ხასიათზე და ახლა შენც ნუ დაემატებია მშაუბნელ პოლიტიკას რა. იმის არ იყოს ეს ფეხბურთელი კობიაშვილი წამომისკვდა იქ პარლამენტში, ის რა 300 მილიონი მიაქვს ბიუჯეტიდან ფეხბურთის განვითარებისა და სახში, მაგას და გალაძის. მოკლედ სანამ ამ ქვეყანაში მეპური არ გამოაცხობს პურს, პოლიტიკოსი არის პოლიტიკოსებს და ბიზნესმენ არ დაბრუნება ბიზნესში, ალბათ თავდაყირამ მდგომარეობა იქნება და მიამ მდგომარეობას აუცილებლად მოაწესრ. ასე რომ პატას ბრალია რაც დაემართ. თუმცა მას სრულდებას უცხარი. ალბათ ახლედიანი გეკითხებათ, თუ გახდებით პრეზიდენტი, როგორ აპირებთ ეროვნულ სიმდიდრეს ხალხის ხელში გადაყვანას, სიმდიდრის ხალხის ხელში გადაყვანას და როგორ გეგმა გაქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით? აი ელემენტარულ მაგალითს გეტყვი, ჩვენ პრეზიდენტობის დროს ოქროს საბადო, რომელიც ივანიშვილის საკუთრება და მილიარდებს გაჩავს იქიდან, ჭიათურ მარგანეცი, რომელიც ზურფასესი მარგანეცის საბადოა და მის გარეშე უჟანგავი ფოლადი არ მზადდება და ნორვეგიაში ერთი, მაგრამ ეს უფრო ხარისხიანი ყოფილა თუმცა. ფერო, სტრატეგიული დარგებია ყველაფერი, ბიტკოინები ივანიშვილის, მილიარდები რო ჩამოძლის ციდან ელექტრონულ ვალუტაში და 11 ტეტრატრო აქვს დენი თავის ოფშორული ზონაში კდანში რომ მოაწყო იქ ელექტრო ბოძის დაბლა. ხო ვიყავით აქ აქცია ჩავატრეთ. ეს ყველაფერი დაბრუნდება და კიდე სხვა სტრატეგიული სფეროები სახელმწიფო საკუთრებაში მიღებული შემოსავლი გადანაწილდება თვითონ ოჯახზე, თვითონ მოქალაქეზე, სტუდენტებზე, პენსიების გასდაზე, სოციალურ დახმარებებზე, ეკონომიკის განვითარებაზე. ახლა რეზულტატი როგორ გამოიყვანა ამერიკა დიდი დეპრესიიდან? ის ხო საშინელება. ხალხში მშილობდა, იდგნენ ჯამები რიგში, ზოლისურეთები ნარახი აქვთვის, შავი პარასკევი, შავი შაბათი ისტორიაში შევიდა. გამოიყვანა იმით, რომ დაიწყო ჯერ ბანკების დახურვა, აი ყაჩაღი ბანკების, აი ნარე ბანკების დახურვა. პირდაპირ გამოსვლა, განკარგულება და დაამთავრა მათი ტრანზაქციები და მათი ფუნქციონირება რევოლუციურად. სხვა შორის ობამამაც იგივე გააკეთა ჰიპოთეკური კრიზისის დროს, აი ახლა ხანს ბანკები დახურა და გააკეთა პრივატიზაცია. ეს გააკეთა ლენინმა, ბანკების ნაციონალიზაცია და მეორე გააკეთა ობამამ. და რუზველტმა მეორე ნაბიჯად საბანკო რეფორმასთან ერთად სხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების ასე თქვა განხორციელება დაიწყო. დიდი რკინიგზები გაყავდათ, დიდი ავტობანები გაყავდა და აქ ასაქმებდნენ ადამიანებს და ამას ყველაფერს ბიუჯეტი არეგულირებდა. იმიტომ რომ უკვე შემოსავალი შემოდიოდა სწორი საბანკო პოლიტიკით. ამიტომ ჩვენი კონკრეტული სპეციფიკა და სოფლიო გამოცდილება სახეზია და ამას გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ სიმდიდრე თანაბრად გადანაწილდეს მოსახლეობას. ის რაც ეროვნული სიმდიდრეა. ეხლა თუ კაცმა ააშენა ქარხანა თავისი ხარჯებით, ჩამოიტანა დასგა დანადგარები გერმანიიდან, გერმანული ჩარხები და დასგები ანუ ყველაზე ისე თქო მოთხოვნადი სოფლიოში, ის აწყო სისტემა, აიწყო პროდუქციის გამოშვება, შექმნა სამუშაო ადგილები, იმას რა უნდა წავართ? რა უნდა წავართ? იმას უნდა ხელი შეუწყო, რომ განავითაროს ის ბიზნესი. შეღავათიანი კრედიტი მისცა, რომ სამუშაო ადგილები გახსნას, ბიუჯეტში გადასახადი გადაიხადოს, მაგრამ ოქროს საბადოა ივანიშვილის მათხოვარმა წინაპრებმა გააკეთეს აქა? რომ დააჯდა ზედ საქართველოს კონებას.
გათხოვმა რა აგებით ამ მედია წინაპრებიკით უღირსები არ ეყოლებოდა რას თვითონ არის თუმცა რა ვიცი კვიცი გვარზე ხდეს რა თქმა უნდა ვარს რეზოლ გვარიან უბრალოდ არ წვენს თავის გვარსაც და თავის სოფელსაც ხო კაცი თავის ამორჩეველი შეაცვლი ხო ამიტომ აი ეს რაც ეროვნული საკუთრებაა და რაც არ მოუტანია ივანიშვილს იმას რა ქვია ხაზარაძეს კუმსიშვილს გურიკაშვილს ის უნდა იყოს ხალხიც ამათმა გააკეთო ბიზნესი დაიწყო და რა უნდა წარმოთქვი როგორც რომელი წარმოთქვი ილია მატურელი შემდეგი კითხვის ავტორი ამიხსენით ლეიბორისტული პარტია რა სისტემაა ძალიან მაინტერესებს ძალიან მომწონს ბატონი შალასაუბარ და მაინტერესებს რა მიმართულებაა ბატონი ილია ლეიბორისტული პარტია არის იგივე სოციალისტური პარტია ევროპული სოციალისტური სოციალ-დემოკრატიული პარტია. უბრალოდ როცა ჩვენ ამ პარტიას ვქმნით 95 წელს 17-ში უფროსო ლეჯის აღზრდის სამეცნიერო გაერთიანება გვქონდა, მაგრამ 17-ში ასე ვთქვათ იდეოლოგიური დასახელება ავიღეთ. ამ ჩვენ პასპორტ შეუსავებია დასახელება. და რეგისტრირებული იყო სოციალისტური პარტია ცხონებულ ვახტანგ გონდარჩეულიშვილს, სოციალ-დემოკრატიული პარტიაც რეგისტრირებული იყო გურამს ქონდა მუჩაიძეს კიდე დემოკრატიული სოციალიზმის პარტია იყო რეგი. ხო, საქართველოსში რამდენი კაცი არის, მე პარტიის ლიდერი და მე პრეზიდენტობის კანდიდატია მოკლე და რო აღარ დარჩა ამ იდეოლოგიის შესაფერისი სათაური, იმიტომ რომ არ დარეგისტრირებული ერთი იგივე სახელწოდების, ნუ ავიღეთ ლეიბორისტული ინგლისური აბრევიატურა. ლეიბორისტული იგივე ევროპული სოციალ-დემოკრატიული, თუმცა ამაზე ცოტა გაგვენაცხენდა იგივე ფრანგი მეგობრები, სოციალისტები, რომელმაც გითხეს რომ მამაგაღებინათ ეს ინგლისური სახელი, მაინც არის ახლა იქ ჯაზარი კონკურენცია და წინამდებობა ანგლოსაქსურდა ფრანგულ გალურ ცივილიზაციებს შორის და ეს შემოგვიჩვია ეს ახალი. შემდეგი გურამ დოლიძისგან ბატონო შალა თქვენი მხარდამჭერი ვარ და მაინტერესებს ბათუმში მომრავლებულ თურქებს და დანარჩენ უცხოელებზე რას გვეთქვით თქვენი უმცირესობაში ვიქნებით უახლოეს კი კი თუ ასე გაგძლო და აუცილებლად სამწუხაროდ საუბრობთ აი ახლა ხორციელდება რუსეთსა თურქეთსა და ირანს შორის 1627 წელი იყო მგონი დადებული ამასი ზავი რომელიც თანახმადაც ამოსავლეთ საქართველოს ერგო ირანს დასავლეთ საქართველოს ერგო თურქეთს ამის შედეგად ჩვენ დავკარგეთ ტაოკლარჯეთი სამცხის ძალიან დიდი ნაწილი ამის შედეგად ჩვენ მივიღეთ აჭარის 300-ლიანი ოკუპაცია ამის შედეგად ჩვენ მივიღეთ ირანის შეუჩერებელი მცდელობები რომ გაესახლებინა აქედან ქართველები და ჩამოესახლებინა თავისი თანატომელები და იქ რაც ერქვათ ახლა მიჩნობა რა თქმა ჩამოთვლას ვიცით ეს ყველაფერი ამის გამო იყო ეს მარტყოფი დიდგორი მარავ და ბახტრიონი ეს ამახსენ ხან და ყველა რა ეს მოსახლეობის დემოგრაფიული რუკა შეეცვლა და დღეს ეს ყველაფერი გადდება ივანიშვილის გადაწყვეტილებით და ნებით რომ რაც მეტი ირანელი ჩამოვაკ მეტი იყიდის ბინას მის სამშენებლო კომპანიებში მისი კალაძის ოდიშარიას სულაიას ეგ ნაშენები რა გვაქვს ხო და ამიტომ ეს საფრთხე არის რეალური და ამ საფრთხეს უნდა გადავეღობოთ და რა თქმა უნდა ჩემი გაპრეზენტებს პირველსავე დღეს სავიზო რეჟიმი დაწესდება ირანთან. როგორ შეიძლება უვიზო რეჟიმი 80 მილიონიანი ქვეყანაა, მოლების დიქტატურაა, ადამიანის უფლებები ირღვევა, სიკვდილი დაჟე ჩაქოლვით ხორციელდება, ხალხი გამორბის, დალევა არ შეიძლება. ხო ცოტა სტრესთან გამოვიდნენ ახლა მართლაც თუ არ დალია ინგლისური გამოცემა მეცნიერული იქ წერდნენ ამას ერთხელ კი არ ვაქეზებ არავის კვირაში ორჯერ თუ არ დალება მამაკაცმა შეიძლება დეპრესია დაემართოსო ნუ გარკვეულწილად ეხლა ეს ალბათ ჭეშმარიტებაც არის ხო ძალიან ბევრი არ თორდი უნდა ჯამო არც ბევრი უნდა დალიო და არც მარეკონაზე უნდა გადახვიდე ბევრი ყველაფერი არის ცუდი და მავნებელი სიყვარულის გარდა და პატრონიზმის ხო და ამიტომ ეს ხალხი გამორბის და პირველი ჩვენო ვართ აი ამ გასაქცევ გზაზე და უვიზო რეჟიმი და დამთავრებული დემოგრაფიული რუკა იქნება შეცვლილი ამიტომ ეს უნდა გადავკეთოთ ეს საფრთხე ილიამ ჭედლიშვილი ასეთი კითხვით გამარჯობათ პატრიციომულო შალო გამარჯობას გისურვებთ მაინტერესებს არჩევნების წინ თუ იცით მიახლოებით როგორია რეიტინგი საპრეზიდენტო კანდიდატების აუ ჩვენ რეიტინგი აჭარბებს 31%-ს აი 95-ის ფარგლებშია სადღაც 18-20% აქვს ვაშაძეს ოღონდ ეს არის სააკაშვილის რეიტინგი ბიშას რეიტინგი როგორც ქარიზმატული ლიდერის მას პირადად რაც ალბათ მეუღლე ხალხო ნინო უჭერს მხარს და ის აქვს სიმამრი და ასე თქვა ძალიან ვიწროწრე როგორც პოლიტიკოს და როგორც კანდიდატს ასე რა ქვია ამ ბაქრაძის რეიტინგი არის 34% შორის და მას უსურებს აი ეს გირჩის ლიდერი აი რომ ის მოუწოდებს ხალხს მოწიონ და ყველა გადავიდეს იმაზე რა ქვია კაიფზე აი მაგის რეიტინგი იმაზე ბაქრაძეზე მეტი და სალომეს რეიტინგი არ არსებობს რა რა ვიცი ნუ გამიგებთ ისე რომ ხლა ნამდვილად არ მძულს ეს პიროვნება მითუმეტეს ქალბატონი რატომ უნდა მძულდეს და მითუმეტეს ურთიერთობის წლები გვაკავშირებს ერთმანეთთან ის ოპოზიციაში იყო მიტინგები ერთად გვიტარებია შეხვედრებიც ჰქონია ვთქვა სასიამოვნო პიროვნება ურთიერთობებში ნუ ცოტა უცნაური მაგრამ ახლა უცნაურობები გარკვეულ ყოველს გვაქვს რაღაც მაგრამ პოლიტიკაში მისი მოსვლა და პრეზიდენტად საქართველოს საბოლოო დაშლა
სამ ნაწილად. ისტორიამ სამწუხაროდ აი ეს ცუდი როლი გამომზადა და თვითონ უნდა ეცადოს, რომ ამ როლის შესრულებას არ შეუძლია. არავითარ მხარდა ჯერ არა. მათ შორის ოცნების აქტივი ამ ჯერს ფას, მათ შორის სახელმწიფო სამსახური თავდაპირველად პირები შერეგული ძალები, ნუ ამ ჯერ არსებობს ღირებულებები, რომელსაც აი ვერ შეაცვლევინებ ადამიანებს, ვერც მოსყიდვით, ვერც დაშინებით, ვერც რაღაცა პირადი ავტორიტეტი, მით უფრო ეხლა ივანეშვილს მაშინდელ რაც გაიგო რომ ნარკობარონია, არავითარი პირადი ავტორიტეტი აღარ დარჩა. არავითარ. დაგჭო ერთი გაკოტრებული, გაკუცებული ფულის ეს რა ქვია, მუთაკა, ინტელექტო, უპასუხისგებლო, უზნეო, კაცთმოძულე. ღატყუ არა, შიშ არა. რა ვიცი, რა ხლა არ მინდა ისე გამოვიდეს რა ასე. ეგ პიროვნება მძულს უბრალოდ ეს პიროვნება მეწოდება, იმიტომ რომ საქართველოს ისტორიაში და ხალხის გულებში შავი ასოები, შავი მოგონებებით. შემდეგი შეკითხვის ავტორი ირაკლი როსტიაშვილი, ბატონო შალო, განათლებასთან დაკავშირებით რას თქვით? ძალიან დასაფასებელია, მაინტერესებს სკოლებში თუ შეიცვლება სწავლების სტილი. აი ახლა მაგალითს გეტყვით, დიდი მადლობა საინტერესო კითხვისთვის. ამოუღია სკოლებიდან დედა ენა. მე ახლა ბელა ჩემწული ლექსებსერს და პოეტებთან მოგვიგებს და პოეტებმა მითხრის ეს ინფორმაცია მომწოდა და ჯერ არ დავიჯერე. ვიფიქრე რაღაცას შეიძლება თქვა ინფორმაციას არ პრობლემსურს. დედა ენა ამოუღიათ აგრიაკობის და შეუტანიათ რაღაცა სულელური რაღაცა ვიღაც კუპრავა, ნაზარიშვილი, ფოფხაზე, ხაზიურის დაწერილი აი ეს ქართული შობლიური ენა, აგერ პირველი 2-3 წიგნი, თუ 2 წიგნი, რაღაცა ყარყატები, რაღაცა წერილები, სად არის არც აი, არცია, არც ხადაგიგო არაფერი. აი აქედან დაწყებული ყველაფერი შეიძლება განათლების სისტემაში მიმართულებით, რომ ჩვენს ახალგაზრდობას ვერ ჯობდეს ვერც ერთი ქვეყნის ახალგაზრდობა ინტელექტუალურ კონკურენციაში. აი სამარცხინო, აი სამარცხინო ფაქტი არის სახეს. იაკობის დედაენა უარყვეს და ამ ძალიან საპატივცემო ადამიანების დაწერილი ციგნუკა შეიტანეს დასავლეთ სკოლაში. რას გასწრეს რა, უბედურება. აქამდე შეიძლება მივიდეს რასაკეთებს განათლების სამინისტრო. გასაგებია რომ მინისტრი იონიშვილის მონა ბატიაშვილია და მართლა ბატივით იქცევა. აი ამ საკითხშიც, მაგრამ იქ ხო არის ინტელექტუალური შემოადგენლობა, მოადგილეები, დეპარტამენტის ხელმძღვანელები, ხო არის არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს უცნაური არსებები, საპოულობენ აი ესეთებს, მაგრამ რა უბედურება ესაც სოციოლოგიაში გახვალი ესეთი არასამთავრობოთა ლიდერები, პარტიის ლიდერები ჯობია შეხედავ, არც ქართველობა აქვთ, არც ზნეობა აქვთ, გრანტის მონები, არც რაც ხალხს აწუხებს იმ თემებზე საუბრობენ, რა შეკვეთასაც მიიღებენ ფულები პატრონებისგან იმ თემებზე მოიგებენ ხმას, აკიკინდებიან. აი ეს სად არიან არასამთავრობო, ეს რატო უნდა გამიგო მე? და პირველებს მათ რატო უნდა გაიგოთ? საგამათლებლო სფეროში იმდენი არასამთავრობო ყავს, იმდენი მილიონი გაცემული გრანტები, მათ შორის უცხოეთი და საქართველოს ბიუჯეტს გადააჭარბებს, რომ დაეგარა. ამაზე მექნება ძალიან კაცრი რეაგირება ამ დროს. ორი შეკითხვა არის ამ მომენტისთვის დარჩენილი, ნანა ჯანჯღავა, ორიდან ერთ-ერთის ავტორი, ბატონო შალვა. ბანკის კრედიტების გადახდას ხალხი რომ ვერ ახერხებს და დაუგროვდა თვალები პროცენტებში, რა ეშველებათ ასეთ ბანკის მოვალეებს? ეშველებათ, იმიტომ რომ ჩემი პრეზიდენტობის დროს 3-5%-ზე მეტი საბანკო კრედიტი არ იქნება. ეს არის ევროპული სტანდარტი. ამის ზევით არის უკვე კრიზისული ეკონომიკა, ამის ზევით არის ჯუნგლური ძალადობრივი ყაჩაღური ბიზნესი, რომელსაც საზოგადოებასთან და ადამიანებთან აფერი კავშირი არ აქვს. ამიტომ მეტად ვერც ერთი ბანკი ვერ გასცემს. გასცემს და მისი ანგარიშები Wall Street-ზე დააყარდება აუცილებლად და შესანიშნავად შემიძლია. დამთავრდება ხაზარაძეების, ივანეჩვილებისა და აი ამ ყაჩაღი ბანკირების დიქტატურა. ძველ დავალებებს ჩამოიწერება. გაირკვევა ეს ლარი რამდენჯერ გაუფასურეს სპეციალურად რომ მილიონები ამოეკაჩათ. გაირკვევა ყველა ვინ შეიძლება ამაში წვლილი და ყველა დაждდება სამალდებოს კამზე და იმ განსხვავებას მილიარდებს უკან მოიტანს. ხო იცით რა ამ დაგავაძინებ და არ მოაწონებ ჯერ აქედან რაც უკეთებ. პრეზიდენტის პოსტიდან ახლა ჩემი მაგათი ასე ვთქვათ, მიმართ გატარებული პოლიტიკა იქნება მაგათვის მალიკვიდირებელი, ასე ვთქვათ. და ამიტომია გამწარებლობები და საერთოდაა სუპოულობენ ჩვენს ძირამდე, მათ შორის ნაცები, ოცნება, გოჭები, ევროები თუ რა თქვიათ. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა სისტემა შევცვალოთ, ჩვენ გვინდა მათი ბატონობა დავამთავროთ, აი ფულის ბატონობა, ვერცხლის ბატონობა და გვინდა ხალხის ბატონობა და პატრონობა დადგეს ამ ქვეყანაში და ამიტომ ისინი საერთოდაა სპოულობენ, ამიტომ ჩვენ უნდა ავირჩიოთ სისტემა. კვირას სისტემა. ის ერთი სისტემა, რამდენი კანდიდატიც არ უნდა იყოს. თუ იმეს ეჭვებარება მათ პირველ რიგში, დამიჯნენ დებატებს ზარი კიდევ ორ დღე, ნებისმიერ მათ მოედანზე მათ ტელევიზორში მივა. და აქეთ არის ხალხი და წარმოუდგენთ ჩვენ ამ ხალხს ამეთავს. ეს პატივი დაგდო უფალმა, რომ თქვენ
თქვენს ინტერესებს არ მოუნდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სოციალისტს კი შეუძლია თქვენი ინტერესების დაცვას. ჩვენი ხალხის ინტერესები. და ბოლო შეკითხვა, უბრალოდ ბოლო წინა, იმიტომ რომ კიდე დაემატა ერთი. ესე იგი, რამდენიმე ადამიანმა იკითხა თქვენი გაპრეზენტების შემთხვევაში, როგორ აპირებთ პრეზიდენტის უფლებამოსილების და ძალაუფლების დაბრუნებას? პირველ რიგში საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს ადამიანები ლარი გარეშე, შექმნილ პოლიტიკური პარტიების სათათბიროს. ყველა პოლიტიკური პარტია მოდის ჩვენთან, თქვენი სიტუაციის ნაცებიც, უგრობებიც კი უაქეხლო ოპონირება, მაგრამ არის საერთო საკითხები, სადაც უნდა შევიკრიბოთ, ვიმჯილოთ. პროამერიკული, პრორუსული მნიშვნელობა აქვს, ყველა პარტია შევკრებს საპრეზიდენტო ფორმატში და ფაქტურას პარლამენტად გადავაქცევთ იმას და ვაიძულებთ ამათ რომ განაცხადონ ახალი არჩევნები და არ გააკეთებენ ამას და დაარტყავს ხალხი ალყას აი ამ სამარცხვინო დეპუტატებს რომლებიც მოკლადენ ჩვენი ბიუჯეტის ხარჯზე და უკვე გასკდნენ ამის არის ამდენი ჭამასმენ და ამდენი ხალხის ცოდვით. ვადადები საპარლამენტო არჩევნებში და კოალიციური მთავრობა. კოალიციური მრავალპარტიული მთავრობა პროფესიული ზნაობრივი პატრიოტული ნიშნით დაკომპლექტებული, სადაც ოლიგარქის ადგილი არ იქნება. სადაც იქნება თქვენი ნების აღსრულებისათვის ყველა პოლიტიკური პირობა შექმნილი და ამის გარანტი იქნება. და ბოლო შეკითხვა, ბატონ შალვა, არ თვლით რომ ისტორიულ მოცემულობას და არსებულ რეალობას ეწინააღმდეგება თქვენი განცხადება დედაქალაქის სოხუმში გადატანის თაობაზე? არა, პირიქით დაგვენებულიც არის. სანქციების შეთავაზება როგორ შემოგვიერთებს აფხაზებს? რუსებ როგორ რუსეს თუ უჯდება დღეს 1 მილიარდი აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპაცია, ჩვენ პრეზიდენტობის დროს დაუჯდება 10 მილიარდი, 20 მილიარდი და მერე მიხვდები ახლა წარმოგიდგენთ, მერე სანქციებს დაუწესებინე მაგაზე, მაგათ ოლიგარქებზე, მაგათ პოლიტიკურ ელიტაზე თუ არ დაბრუნებენ ტერიტორიებს, მიხვდებიან რომ დიდ ზარალში მიდიან და არჩევენ დიალოგის დაწყებას. აბა ახლა ისე არ უნდა მოგვერთმოს ხუნჩით. და პირველ რიგში უნდა იდეოლოგიურად მოიგოთ, რა სოფლოს უნდა გავაგებინოთ, რომ ქართულობის გამგდევნიან კლავენ, ზურგში დაშნის გვიყავენ, რომ მოიყვანეთ ესერები, ჩავასახლეთ, მოეფერეთ, შევმოსეთ, ვაჭამეთ, ვასვით და ბოლოს დაშნეიში შვლეს. რუსინი არ არიან აქ ისე რა ქვია ავტოქტონური ერები, სტუმრები იყვნენ თავის დროზე. გული გაუხსენით, ჩავეხუტეთ, ასე გადაგვიხადეს. ეს ყველას შეშინებს. იგივე ფრანს გაახსენდება, რომ არაბებმა შეიძლება ლიონში გამოუცხოდონ არაბთა გაერთიანებული რესპუბლიკას აემირო რაღაცა. გერმანიის გახსენდება რომ თურქებმა შეიძლება გამოუცხადონ მიუნჰენში თავიანთი ავტონომია და მერე დამოუკიდებლობა. ეს უნდა სოფლის გავაგებინოს რა სამწყეს ატარებს საქართველოს პრეცედენტი მთელ სოფლისათვის. და მერე იქნება რეალურად ტერიტორიების დაბრუნება. კომპლექსური მუშაობა უნდა. რაც შეეხება ახლა სოხუმის დედაქალაქად გამოცხადებას, თქვენი ჩხორგება რომ ეს არის იგივე იერუსალიმის პრეცედენტის განმეორება, რაც წარმატებით დასრულდა ებრაელი ხალხისთვის 40-იანი წლების ბოლოს, როგორც მოიხსენებათ, ისრაელმა გამოაცხადა იერუსალიმი თავის განუყოფელ დედაქალაქად და სოფლო მოკდა სიცილით, იმიტომ რომ ამ ქალაქში მხოლოდ არაბები ცხოვრობდნენ და ებრაელები ცხვირს ვეყოფდნენ. იქამდე მივიდა საქმიანი გამოცხადების შემდეგ, რომ 67 წელს უკვე გადავიდა კნესეტი და მთავრობა იერუსალიმში, მერე შეიცვალა დემოგრაფიული რუკა ქალაქის და დღეს ამერიკის პრეზიდენტმა ტრამპმა გადაწყვიტა საელჩო გადაიტანოს ტელ-ავივიდან იერუსალიმში, ამას მიხვდა ავსტრალია უკან დღებში იყო. მაგრამ პრეზიდენტი სახელმწიფო გრატორია. მერე ვიღა აღიარებს აფხაზეთს და ვინ აღიარებს იქ რაღაცა წარმოუდგენს თუნდაც სახელმწიფოს მსგავს როცა საქართველოს დედაქალაქი იქნებოდა სოხუმი. გამოცხადო მერე გუდაუთა დედაქალაქად ნახოთ. მერე შესაბამის ნაბიჯს მოვიფიქროთ. ასე უნდა იდეოლოგიურ ფრონტზე ცალკე იბრძოლო. და სამხედრო პოლიტიკის ფრონტზე ცალკე უნდა იბრძოლო, დიპლომატიაზე ცალკე უნდა იბრძოლო, ეკონომიკაში ცალკე უნდა იბრძოლო, დედაქალაქის მთლიანობა აღდგეს. მარტო ერთი მიმართულებით მუშობა შედეგს არ მოიტანს. და დღეს უკვე არც ერთი მიმართულებით არ მოიტანს მუშობა. არც ერთი მიმართულებით. მიდის უკვე პროცესი. მიდის ტერიტორიების დაცლების პროცესი. მიდის იქ ცხოვრების მოსახლეობის გაუბედურების პროცესი, აქეთაც და იქითაც, აბა ეხლა მეტი ტრაგედია ისევ იმოვრებ. რა უნდა იყოს, როცა აფსუა მკვლელებს გალელები, ბავშვები, ანგელოზები შეახვედრეს დოლგარმონით, ცეკვით, სიმღერით და აფსუური იმ ძაღლის მსგავსი ბგერებით ათქმევინეს ლექსები. ისე ვიყავი მე შეურაც ყოფილი, რომ მინდოდა პარტიზანად წასულიყო, და გალში, გალის ტყეებში. და იმედი ახლა პარტიზანობისა და სამხედრო მოქმედებების გარეშე შევძლებთ ქვეყნის ეროვნების აღდგენას, თუმცა შერღებული ძალები გადავა დაპირისპირების ზოლზე, რომ არ მოგვიკლან 4-ზორიები, ტატუნაშვილები და აღარ გაიტაცონ მაია 4-ნაშვილები საკუთარი სახლიდან და სხვადასხვა. ამაზე იქნება მკაცრი რეაგირება, რამდენი რომ მიიღებს ტყვიას აი ესეთი ქმედების დროს, ხომ ეს არის დანარჩენი ჭკუას. ახლა სახელმწიფო არ არის ლირიკა და არ არის მონასტერი. სახელმწიფო მოიცავს ისეთ ორგანიზებს, რაც დაკავშირებულია სამართლიან ძალადობასთან. ეს უნდა განახორციელოს სახელმწიფო და ხალხი არ უნდა მიატოვოს.
ისე როგორც მიატოვა ივანიშვილმა გამოიყვანა ძენა პოზიციებიდან. ძალიან კარგი ბიჭები იქ პოლიციელები ჩვენი ვინც იქ მორიგეობს. დღე დაღამე იქ არიან. ტყვეზეოდე ჩუბლი. არც იმათ არ პირობები. ერთისთვის არ მოუწია ჩაღვათენი კრედიტი. ერთისთვის არ მოუწია ბინა. იგი როგორც ჩვენი სამხედროებისათვის. სანამ ძლიერი ორგანოები არ გვექნება პოლიციის, სპეცსამსახურებისა და შერღებული ძალების სახით და სანამ მინისტრები შეამენ ამ ბიუჯეტს, დელიტა, ხო? ბიჭების ბიუჯეტს. მაგრამ ჩვენ სახელმწიფო არ გვექნება ეჩხორგებრობა. ვინ უნდა იცოს ჩვენ უსაფრთხოება პირადის და ტერიტორიული? წაიმა ამ ბიჭებს. მათმა ხელმა და მათმა გულმა. ამიტომ მთელი სიკეთე ბიუჯეტს უნდა წავიდეს იქ. მხოლოდ მაშინ გვექნება სახელმწიფო. ადუბა ბატონო, შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენი წარმატებები, გამარჯვებები და იმედია ორშაბათს უკვე შევხვდებით არჩეული პრეზიდენტის რანგში. А вы сейчас с колонной мохвидет умнёмся.